რამდენად არის ქრისტიანი ის, ვინც მარხვას იცავს? რამდენად არის მარხვა ქრისტიანობის საზომი? საერთოდ ჭამა რაღაცის და არ ჭამა, რამდენად არის ქრისტიანობის საზომი? მარხვა ცუდი არ არის, ძალიან კარგია, მაგრამ მაგას თავისი შინაარსი გააჩნია. მაგრამ ცუდია ის, რომ ჭამა არ ჭამა გახდა მარხვის ქრისტიანობის ფორმა. და დაიკარგა ღმერთთან და ადამიანთან ურთიერთობა. ამ მარხვაში ჩაიკარგა. და შეიძლება ადამიანი შეჭამოს გადატანითი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, და ქუჩაში ცემონ ახალგაზრდობა, რა ვიცი, დაწამლონ და თქვან, რომ ეკლესიას იცავენ და ეკლესიურები არიან და მარხველები არიან. ნუ ეს ხო სრულიად მიუღებელი ფორმებია.